ნინო, ნინო. რა არის გოგო, რა ხდება, რას გამაღვიძებ, უფ? იდეა მოვიფიქრე. წამო მოდი და გეტყვი. აბა რა არის ბიჭო, რა გულაშქარებული იძახდი, ესეთი რა მოიფიქრე მე. რა მოვიფიქრე და ჩვენი შოუ დავდგათ, სადაც ვიმღერებთ ყველანი და მოვი ისა ჩვენი მეგობრები ამერია მეც ენადამება რა ვიცი ადამიანები მაგრამ რა ეს რამოდენიმე დღეს რო ენამებე მე ვა ხო და რას გეუბნეოდი? მოვიწვიოთ ჩვენი მეგობრები ნაწნობები, ზოგმა რა იმღეროს, ზოგმა რა რეპეტიციები გავიაროთ და შემდეგ ვიმღეროთ შოუ, დიდი შოუ მოვაწყოთ. ოღონდ ჩვენი მშვილდი დავტოვოთ PlayStation-ში ითამაშოთ ან ტელევიზორში თუ გავუშვებენ იქიდან გვუყუროთ, თორე აქ ვერ ვათრებთ ყველგან. კარგი, ძალიან კარგი აზრია, მაგრამ მაგ ყველაფერს შენი აზრით დღეს მოვახერხებთ? მე გითხარი დღეს, თქვენ რაღაც რეპეტიციები გავივრით, ვივარჯიშებთ, სადღანაზე ერთი კვირის შემდეგ გვექნება რა. კაი, წავედი, ჭურჭელი დავრეცხო მე უფ. ჭურჭელი არ მურჭელი, კიდე წამოდი ხალხი იმას ვქნათ. ბავშვმა დაეწყოს. ჯერ არ იცის კაცო, თან ბიჭია. ბიჭი ვარ, ეკაგრება თუ რა არის, ვერ გავიგე? მამინდომეს რა აქ? ბიჭია და ბიჭია. ე, ბიჭი ვარ რა, ვერ უნდა დარეცხო ჭურჭელი? კაი ხო მალე კი არა ხომ ბავშვმა ჭურჭელი უნდა დარეცხოს. ან ბიჭია ხო, კაი ხომ. მართლა კი არ დამიჯერო. ხანდახან რაღაც ბოდიალობ ხოლმე რა, არც მე არ ვიცი რას ვამბობ. ხო, მართალი ხარ. ეგეც და თან კიდე ბავშვმა რო გამირეცხოს ერთი ქაფი არ დატოვებს, კი არ გადაავლებს წყარს. მართალი ხარ, უბრალოდ კაიფობ. კაი, ეხლა წამოდი ჩვენი მეგობრები მოვიყვან, შენი და ქალები მოიყვან, მეზობლები თუ რაღაცა ყავას და სერიალებს რო უყურებთ ხოლმე შოუ დავდგეთ. დავდგათ აგერ ყავა და სერიალების დრო არ არის მე ეხლა მალე. ისე რო იცოდე, ჩემ მეგობრებს ყველას დავშორდი, გამაბრაზეს ვიჩხუბეთ ერთიანად ყველამ და ყველა ყველას ერთმანეთს ვეჩხუბეთ და დავშორდით ყველა. ეხლა შეურიგები ყველას და მოიყვან. ეხლა იყო დაშორება, ეხლა მომაღ მე ჩაგვეტარებინა, მაგრამ რა შორდები რა არის, რა დაგიშავეს. ეს ქალები რა ბუტიები ხართ მოკლედ. კაი ხო, შეურიგდები როგორღაც, ეხლა შენ ეგრეადვილად შეურიგდებოდი ვინმეს დაჩხუბარი რო ხარ, გამწარებული დაჩხუბარი. დაჩხუბი მაგივიდათ, ესეთი რა ვეღარ ურიგდები. რა და იმას ის სერიალი უნდა და იმას ის. და ვერ გავარჩიეთ რა გვინდოდა. კაი ხო შეურიგდები. იმიტომ ხო რა შეურიგდები რა შენნაირი ვარ მეც მებნება ენა რა როგორღაც მოხვდი ბოდიშ. მე რა ჩიჩარაცნება მიხადოს. რა სყვირი ხარ ქალო, შენი საყვირალი ვინ არის აქ ე? მომინდომა ყვირილი და მირილი. მარილი. კაი ხო დაწყნარდი რა. დავწყნარდეთ და შეურიგდები ისევ ისე გავნაგრძოთ ცხოვრება და უბრალოდ კონცერტი ჩავატაროთ. ოღონდ იმ პირობით რომ სერიალებს აღარ უყურებთ, ასე ხო გააპრაკეს იმათ სახლში მიდი შენ, სულ რო მოკვათ, ნეკვატიებ, მიდი იმათთან, ე. კაი, ხო, ამიარიდან იმათთან კი არ მივალ და ჩემთან კი არ მოვლა, წავალთ კინოში და ნორმალურ რაღაცა სერიალს კი არა, კინოს უყურებთ, უფ. კინოს არა მინოს კიდე მაგაში გადაგეყდევინებ ყოველ დღე 50 ლარს, სულ მაგ ჭკუაზე ვარ. რა იყო ბიჭო, ფული გენანება ცოლისთვის, აი რა, აი შენ რა შეხვდი ქმარად, რა დავაშავე? კი არა, მენანება უფრო წესიერ რაღაცაში მაინც დახანჯე, შუ სერიალებში რო ხარ ხან მომინდომე რაღაცა ყველაზე მაგარი ინტერნეტი რო კაი ხარისხით უყურო სერიალებს და არ გამიშეგოს ხან ახალი ყველაზე მაგარი ტელევიზორი მომინდომე, ხან ის მომინდომე, ხან პულტი მომინდომე, ხან რა მომინდომე. წესიერ რამეში მაინც დახანჯე და გვმოგცემ ამ ფულს. ჰ? რო ეცოდე კაცები ცოლს რაც შეამოვლებს იმას უკეთებენ. მე არ გიკეთებ. მე სხვანაირი კაცი ვარ, ისინი სხვანაირები არიან. მერე ეგ არის ადამიანის შეურაცხყოფა. რა შეურაცხყოფა მოგეყენე, ქალო? რაზე გადახვედი საიდან? შეურაცხყოფა მოგეყენე ეხლა? კაი რა, წავედი დაურეკო ჩემ მეგობრებს რა, უფ. გაეწერა ეს ჩვენი ლაპარაკი. იმაში რაღაც რაღაც ხარ ყავას ყავაში მიმდის ყავა შენ თუ კაი რა ვიცი მე. ხო და შენთვის ჩემთვის ის არის ცუდი რომ შენ ლოთი ხარ და მე კიდე კინო ერთმანეთს ვუყურებ. როდის დამინახე მთვალი ერთი კაცურად მითხარი, აბა როდის დამინახე დალეული? მაქსიმუმ ორი წლის წინ, ორი თვის წინ და ერთი საათის წინ. შენ დროებში მithმე თუ რა არის, ჩემი კაი? როდის ვიყავ მთვალი მე აღარ მახსოვს. კაი საქმეს მივხვდეთ, თვე დაგვაღამდა ამ საუბარში. ხო, კაი, წავედი. რა შვებით ბიჭებო? ხო და რაზე დაგიელეკეთ ეხლავე გეტყვით აღარ მინდა რომ გაგიწეროთ არა დალევაზე არა კაცო მე მოდი შუა ისა რა ქვია ანუ ჩვენ ვაპირებთ ჩვენ შოუში რომ შოუ რო დავდგათ ასე ვთქვათ და ყველანი ვიმღეროთ ჩვენ სიმღერებს და თქვენც გაგინაწილებთ როლებს. ხო და უხართ თანახვები რომ როლები გაგინაწილოთ და ერთად ვიმღეროთ და ყველაზე მაგარი შოუ და ყველაზე ცეცხლოვანი გამოსვლა რო დავდგათ. თანახმები ხართ? კაი თანახმები ვართ და თან უნდა შეგვირიგდე. მე აღარ ვარ ისეთი ბოროტი შუანი. ჩვეულებრივი შუანი ვარ. კაი ხო, ქუდი არ მეფარება რო წვდე და მიცანი მაინც. ხო და რავი, შეგირიგდები მაინც აღარ ვიქნები ბოროტი შუანი, კეთილი შუანი გავხდი. რაღაცა კნოპკა მქონდა არეული ტვინში და ხო რავი, კაი ხო თანგავარებო. თანახმები ვართ ყველანი. აი ბიჭებსაც შევეკითხე ხო და კი თანახმები ვართ, თუ რავი არ არის პრობლემა. კაი კარგად. კაი მე მანამდე მოვწვევ შენ შენ და ქალებს დაურეკე რა. კაი მიდი დაურეკო. ხო, გოგო, რაზე გირეკავდი ახლა? ჯერ შევრიგდეთ ყველაფერი. ბოდიშს გიხდი, შენც ბოდიში გადამიხედე, თორე ისე ვერ შეგირიგდები შანსზე რა. ხო, ახლა გითხრა. რაზე გირეკავდი? მე და ჩემი ქმარი ვქმნით შოუს, სადაც ყველა ჩვენი მეგობრები და ვიღაცები ვიმღერებთ სიმღერებს, ყველა გავინაწილებთ და აბა დამთანხმდები თუ არ დამთანხმდები, პასუხი მომეცი ახლა. გინდათ რომ ჩვენ და ქალებმა ვიმღეროთ კარგად. და გოგოს საკაცებმაც. გოგამ და მეც. კი, რა თქმა უნდა, თანახმა ვარ და ჯერ ეს ერთი ბოდიშს გიხდი იმაზე, რომ ჩხუბი მოგვივიდა და რაღაცეები, რაღაც პრობლემები გვქონდა და რა თქმა უნდა, თანახმა ვარ და ქალების პრენდი შოუ. კაი გოგო, ხა წავედი, ლოკაციას შეგიდებთ, სად უნდა შევხვდეთ, იმიტომ რომ რეპეტიციები გვინდა რაღაცეები და ერთი კვირის მერე მაინც გვექნება ის, რა ქვია, შოუ კონცერტი და კაი, აბა კარგად ჩაგიგდე ლოკაცია. აი მოვედი მოვწიგდეთ და რა შეგირიგდა და ქალი. შეგირიგდა და ქალი თუ არა სერიალის გამო რა შხუმობდით. სიცილს ვეღარ ვიკავებ. რა თქმა უნდა შემირიგდე, შენი საქმე არ არის და დაცინვა საჭირო არ არის და შენ რა სიგარეტზე წავი კიდე ისე რა ლოთობად ცდი რა სიგარეტი? შენ მათ პირველად დამინახე რა ეწევი და რა ჩიტმა გიყმენა ეხლა რომ მეტაკი მაინც და მაინც. ე. ა შენ რო გაბრაზდი მე არ გავბრაზდი, შენ რო დამჩინებდი. გაცინვაც აღარა რა პირველად დამინახე გეგონება სიგარეტს რომ ეწევი. რამდენი ხანია უკვე ვეწევ სიგარეტს. No problem, no. თან ის რა ქვია, ის რაღაც სათვალე რომ მიკეთია ხოლმე მაგასთან ერთად მიყვარს მოწევა უფრო გემრიელისავითაა და იმიტომ მიკეთია ხოლმე. კი, ვიცი რომ ამდენი წელია ეწევი და ხმალ თუ ცოცხალი იყავი, მადლობელი იყავი რა. რა გარეთმა ტიპმა? ხვალ თუ ცოცხალი იყავი, მადლობელი იყავი. კი ბიჭო, თვალში ხო არ გაპატარავებით, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, ლამაზო ბიჭო. უკვე ეს სასაცილო აღარ არის. მოვდივარ და დაგგაგდა იპოლზე. პირად ყავ, ჩემ ღიმს ნუ ეთამაშე, ბალმებზე არ შევარდე. უია, ახლა გამახსენდა, მაგრამ შენ არ იცი რომ მე კარატეზე, ძიუდოზე, ბოქსზე და ეგეთ რაღაცეებზე დავდიოდი. ქალი იყავი თუ არქაჯი, ვერ გავიგე. რა თქმა უნდა, ორივე ერთად. ვა მაგარია თავის თავს. მე ვარ არქაჯი ვარ. კაი ხო ეხლა საქმეს მივხვედრთ რა ბევრ დროს ვკარგავთ. ამ რაღაც ჩეტინგში ბევრი დრო დავკარგეთ თან ძალიან. შენ რა გამოძრომა გინდა ხოლმე ჩხუბებიდან, მაგრამ ახლა მეც და მინდა და კარგად. შენ მისუყვები ხარ! კაი, წავედი მე. ბევრი საქმე მაქვს, საჭმელსაც მოგიმზადებ და რაღაცეები რა. აი ჩვენც მოვედით. რა რატო რა მოვდივარ კაცო. ხო, მოვედით. ნინო სად არის? იქითაა კაცო გასული, ეხლავე მოვა დავიძახებ ნინო! რა გინდა ბიჭო, უფ, წაიღო ტვინი. შენ და ქალი და ჩემი ძმა კაცი მოვიდა, მოდი. მალე მალე წავედით სარეპეტიციო ადგილას. რეპეტიცია იქ გვექნება, სადაც გვექნება კონცერტი. ოღონდ იქ ვერავინ ვერ შემოვა. იმიტომ აი მოვალ. ე გოგო როგორ ხარ? კარგად გოგო და შენი შვილი სად არის? ესეთი სიწყნარე როა? სად გოგო და ქუთაისში წავიდნენ იქ სოფელში პაპასთან რა, პაპასთან და ბებოსთან, ეგ და თავის დეიდაშვილი რა. კაი, კაი. კაი, წავედით, ბევრ დროს ვკარგავთ, კაროჩე რა. კაი, ეხა წავედით მალე, კონცერტი გვექნება გარეთ, ოღონდ იმ ტერიტორიებს ჩავკეტავთ, სადაც კონცერტი გვექნება. ჩავკეტავთ რეპეტიციების დროს, თორე იქ გავხსნით. ფასი არ იქნება კონცერტზე დასწრებულ და თან ბიზნესიც გამოგვივა. რა რას წვით? ი მაგარი აზრია. კი, ძალიან მაგარია. აი მოვედ სპეციალურად გავიქირავ ეს ადგილი, ვერავინ ვერ შემოვა და რა ვიცი, იმას ვიზამთ რა, რაც ქვია. ნუ კაი ადგილია. აი პირველი გამოვა სცენაზე მე და ვიმღერებ მე. გაიგეთ მე. გაიგეთ მე უნდა ვიმღერო ბიჭო. ისე თუ იცი, ნინო, ამან უნდა გარეპოს? არა, ესე ერთხელ მოსმინა რეპს და აიკვიატა. ა ხო, მაშინ გასაგებია. მე არ მიყვარს რეპები და იმიტომ ვიძახი. მე მევასება ბიჭო მაგრად რეპები, მაგრამ ჩვენ სცენაზე რეპები არ იქნება, ჩვეულებრივი წყნარი სიმღერები იქნება, რა გასაგებია? ესე იგი უკან მიიხედეთ, ეხლა მე ავალ სცენაზე და ვიმღერებ მე, ნუ სცენა არ იქნება უბრალოდ, ნუ სცენას მერე მოვაშენებთ, ეხლა არ გვინდა სცენა, უბრალოდ მერე სიმღერის დროს ბარე მოშენებული იქნება, უკან მიიხედეთ და იქ არის ჩამოწერილი ვინ რას იმღერებს და თუ გინდათ წაიკითხეთ რა, ეხლა მე ავალ და პირველი მე მომღერი ვარ, რო იცოდეთ. ხალხს ვესალმებით, მშვიდობებით, ეს არ დაგვავიწყდეს. ეს უნდა გვავიწყდეს, ერთმანეთს უზრდელები გამოვდივართ ხალხის წინაშე და რა ვიცი. ნუ ეს ყველაფერი თქვენ თვითონაც გეცოდინებათ. კაი, ეხლა მოდი ჯერმეც აღარ ვილაპარაკებ. დავიწყეთ. ესეთი იყო ჩემი სიმღერა, ეხლა ნინო მოდი შენ იმღერე. ერთი კვირის შემდეგ. გამარჯობა, მე ვარ გოგა და დღეს მე არა მარტო მე, არამედ სხვა მომღერლებიც ვიმღერებთ ძალიან მაგარ სიმღერებს და პირველი, მოდი დავიწყოთ. ნახვამდის, იმედია მოგეწონათ ჩემი სიმღერა და აბა, ეხლა შემდეგი მომღერალი. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნინო და მე დღეს შეგესრულებთ ძალიან კარგ სიმღერას და მოდი დავიწყოთ. ნახვამდის. გამარჯობა, ჩვენ დღეს ვიმღერებთ Die with a Smile. მოდი დავიწყეთ. I just woke up from a dream where you and I had to say goodbye. And I don't know what it all means, but since I survived, I realized wherever you go, that's where I'll follow.